ესე იგი ვაგრძელებთ ნომერ მე-15 ლექსით. ჩაგძინებია ჩემო ბეღურა. ვერ მოვასწარი შენთვის მეყურა. გისურვებ ძილსა ლამაზ და მშვიდსა, ანგელოზი რომ გფარავდეს ღვთისა. ავხედე ზეცას რომ ანათებენ ვარსკვლავნი ბევრნი. დაგეძებ მათში კაშკაში ზღვაში, ამ უზარმაზარ წყვრიადის ლანჯში. კაშკაშებს ერთი და იგი მეტყვის მე ვგავარ შენსა ერთადერთ ქალ ღმერთსა. ამ ღამეს თქვენი ვარ მე სიზმრების მცველი, მე გნახე სიზმრად, მიყვარხარ დიდად, ვერ ველევი შენს ნახვას სიზმრად. დამთავრდა ღამე და მე დავიწყე უაზროდ საქმე, როცა არა ხარ ჩემს გვერდში ახლოს, აზრი არა აქვს ცხოვრებას მარტო. მარო უფრო სწორად. კაი ლექსი იყო, კაი რიტმი მქონდა. მახსოვს ახალი დაწყებული მქონდა ჯარში მსახური კონტრაქტზე. ხო და ერთ-ერთ ღამეს დავწერე ეს ლექსი. ფანრიანი როკი არ მქონდა სხვათა შორის. რაში ვერ შეიძლება რა მაინც. გაიგე მეგობრებო. შემდეგი ლექსი. გიგზავნი ბგერებს თბილად, გიგზავნი ბგერებს თფიალად მჟღერებს და ამ ბგერებში ჩაძირულ ლექსებს. გაგიცან მოლ, აუ, ეს არ გვინდა. რატო არ გვინდა? ეს არ გვინდა, არა. ეს არ გვინდა რა, ასეთში რა პონტია. და რატომაც არა, რა არის? ხა იქ რა თემა. შემდეგი ლექსი. <laughs> წაიკითხე ხა რა, ასე უნდა გამოაჭერო ეს და. ა? კაი. თუ არ გინდა, კაი, ნუ წაიკითხე. არ მინდა. კაი. შემდეგი ლექსი. გიყურებ თვალებში, მზეს ვხედავ ნათელში. ლამაზი ნაკვთები შენი შეხებით ვხამდები. ახლოს ხარ თითქოს, შენი შეხება მეძალმის ვითომ. მაგრამ ვაი რომ გვაშორებს კილომეტრები ფართო და ვიწრო. გავყურებ გზას მე, ნაზი სიევს რომ მეძახის განგებ. შენი სურნელიც მას შენი სურნელიც თანას დევს მასვე. მე ვითვლი დროსა, როდის შევხვდები ქალღმერთსა ვოღრავ. ჩხუბი, ალერსი, კოცნა, ფერება, ეს ყველაფერი გრძნობად გვეხვევა. მინდა ვუამბო ყოველსა სულსა, რომ შენ უყვარხარ ამ ჩემსა გულსა. ჩემს გულს უყვარხარ, ბუზღუნა დამიწერა ჩემო ცხოვრებამ. კაი ლექსი იყო ძალიან, ესეც კაი რიტმა ქონდა და სიტყვებიც. შემდეგი ლექსი. ცოტას მაბრაზებ, ცოტას გაბრაზებ, მაგრამ ამ ფერით, მაგრამ ამ ფერით ჩვენ გულს ვახარებთ. ალბათ. მე ნერვებსაც გიშლი, შენ ჩემსას წიწკნი და უშენობით მე მაინც ვიწვი. კოცნა ამბორით მები სურნელი, მე მაინც გეტფი ამ ჩვენი ცხოვრების წუთებით. რიტმა ვერ ვნახე. მიყვარხარ ძლიერ გულში შენ მიყვარხარ უდავოდ მტკიცედ. ცოტა ურითმო იყო, მაგრამ არა უშავს. შემდეგი ლექსი. განა მართლა გეჩხუბები? განა მართლა მეზიზღები? ეს ჩემი დაწერილია? დიახ. განა ვერ ვამჩნევ რომ შენით ვცოცხლობ მე? ნუ თუ ვერ ამჩნევ რომ ერთმანეთს ვუხალისებთ ცხოვრებას. ნუ თუ იმისას ვერ იმას თავ თავიდან აბა. განა მართლა გეჩხუბები? განა მართლა მეზიზღები? განა ვერ მამჩნევ რომ შენით ვცოცხლობ მე. ნუ თუ ვერ ამჩნევ რომ ერთმანეთს ვუხალისებთ ცხოვრებას. ნუ თუ იმასაც ვერ ამჩნევ რომ შენც გრძნობით ხარ, მარა არ იმჩნევ. უბრალოდ წვიმა წამოვიდა და მე შენთან მინდა. შოკში ვიყავი ამ მოწყობაში რა არის? რა странი რაღაცა. კაი, შემდეგი. დავდივართ ღამით, ჩახუტებულს რომ ჩაგკოცნი ღამით. მალვით. მალვით. უეცრად ქარიც ამოვარდება უაზრო წამით. აგვაკანკალებს სასტიკი ქარი, ვითომც დავბერდით ჩვენ ერთად მარი. მარი. ლუდი დაგისხი, ლუდი დამისხი, ვარკეთილშია ხო ეს სიტუაცია? დიახ, დიახ. ლუდი დაგისხი, ლუდი დავისხი, მიუჭახუნეთ, მუცელს ჩავისხით. ელასტიკი რომ ჩაგიცვამს ჭრელი, იგი მიზიდავს სურვილით მწველით. ეხლა ვარ ტრაქში და ერთი სული მაქვს გიხილო სახლში. რა, ალბათ სამსახურში ვიყავი რაღაც ობიექტზე მაშინ. ხო. აჰა, შემდეგი ლექსი. დაი დადგა ნანატრი წამი, შენი სურვილის ახდენის ჟამი. ამ სიყვარულით ნაკლებად მთვრალი, გულს რად ედები, ვით ცეცხლისა ალი. დედა რა კაი სიტყვებია. მე ვერასოდეს წარმოვიდგენდი, ოდესმე ვინმეს ლექსს თუ მივწერდი. გრძნობ მეპარება ეს გრძნობა მწველი და მის მორევში ღრმად ვიძირები. აი დაწყება კაი იყო, მაგრამ ბოლოში რაღაცა რითმა აირია, მაგრამ რაღაცა არ მახსოვს ეს როდის დავწერე. შემოგაპარე ახლა, შენ დაწერილია რა. არა, მართლა როდის დავწერე. ხო რა დაწერე რა. დღე რიცხვი აწერია მანძ მგონი. პრინციპში არა, არ წერია. მოკლედ. შემდეგი ეს ალბათ ჯგუფზე არის. ჩვენ ჩხუბობთ რამდენს და ვიკიდებით სიტყვებში განგებ. დღეს შენ მშორდები, ხვალ მე გშორდები, მაგრამ სიყვარულს ვერ გამშორდებით. მინდა ყოველსა წამსა გხედავდე და შენი თვალების კოცნით ვერ გავძღე. მინდა ვითროდე შენი სურნელით, ბახოს ვიდოდე შენი ტუჩებით. ანუ პახმელიაზე შენი ტუჩების კოცნით გამოვიდეო მიმიწერია. მინდა მოგიძღვნა ცხოვრება ჩემი და ყოველი დღე გიხადო მშვენი. უშენოდ მარი ვეღარ იცოცხლებს ეს გული მთვრალი. დავეხეტები უაზროდ მარტო, როცა შენ არ ხარ ჩემს გვერდით კარგო. ვოცნებობ დღეზე, როცა ჩაიცვამ თეთრ კაბას ქორწილსა ჩვენზე. ლამაზი მშვენი თვალს ვერ გაშორებს ვერც ერთი სტუმარი ჩვენი. გავყურებ ცას მე, რომ მინათებენ ანგელოზები შენამდე გზას მე. მე მენატრები უზომოდ კარგო და ჩვენს ქალიშვილს მინდა რომ შენი თვალები არგო. მწვანე დელო არის შენი თვალები მუდამ დამაბნევს და სიყვარულის ნაპერწკალს აანთებს. ძალიან კარგი ლექსი იყო, მომეწონა. რაღაცა გაფიქრე რა. ხო. მივედით უკვე იქ, მივდივართ უკვე ამ ყველაფერი რაც აქ წერია, რამოდენიმე წლის უკან. ჩემი სურვილი და ჩვენი სურვილი უკვე მიდის იქამდე, რომ ასე ვთქვათ, ხორცი შეისხას. აქ რა ხდება? აჰა, ეს უნომრო არის. იცი ჩემო მარი? ცაზე ვარსკვლავი მხოლოდ შენთვის რომ არი. მთვარე ჩაგიკრავს თვალსა და შენ გისურვებს ის ძილსა წყნარსა. გამოგიგზავნის ანგელოზ ღმერთი, რომ დაგიფაროს ამ ცოდვილისა მიწისგან გეტყვი. ოცნებობს შენზე ერთი მახინჯი ბომბორა მთებზე. ანუ ბომბორა მე ვარ, მახინჯს მეძახის ზუსტად, ესე იგი ეგეც მე ვარ, მთებზე, ანუ მაშინ სამსახურში ვიყავი ობიექტზე, მთაზე. და აქედან გამომდინარე ეს ჩავაქსოვე. ესე იგი ბომბორა მთებზე. იგი არსებობს შენი სურნელით და მონატრების გრძნობის წუთებით. მუდამ ფიქრები, ნეტავ ჩვენ ერთად როდის ვიქნებით. გათენდა დილა, შენი ლამაზი ნაკვთების ნახვა მე მინდა. ჩაგიკრა გულში და ჩაგჩურჩულო მაგნასა ყურში. მიყვარხარ ქალო, შენ ხარ ჩემი სიცოცხლის აზრი და წყარო. დადგება ჟამი ერთგულებას რომ შევფიცავს ანჩის ხაჩი ჩვენ მარი. გემშვიდობები ახლა დროებით. სიყვარულს გიძღვნი ჩემი პოემით. კარგი იყო ძალიან თან. კი. შემდეგი დრო გადის ნელა და ჩემს გრძნობებში ვრწმუნდები ნელა. სიშორე ვითომ ჩვენ გვტანჯავს თითქოს და შენი ტუჩების შეგრძნებას ვითხოვ. მათი შეხება, მათი ალერსი თვალს დამიბნელებს, გულს გამიჩერებს და ამ ყველაფრით წამს გავაჩერებთ. მიყვარხარ ძლიერ და მონატრება მძირა ისევ მორევში ვეშვები, რუფ წყრუზე ვეცემი და მე ერთად ერთს მხოლოდ შენ გეძებდი. გავიდა ხანი, აგერ უკვე 21-სა გახდი და ცხოვრების მგზავრი გიპოვე მარი. ცხოვრებისა მგზავრი გიპოვე მარი. 21-ის. 21-ის შესრულდი მაშინ, რო გიწერე. შემდეგი ანგელოზი ხარ მფარველი ჩემი, მინდა გეტრფოდე შენ მუდამ დღემი. მადლობა უფალს რომ მყავხარ ტურფად და ამას ვეტყვი მსოფლიოს თუნდაც. მე უშენობას ვადარებ ღამეს. ღამეს სადაც წყვდიადი მარადის ბრძანებს. გული მიხარის, გული მიჩქარის, როცა ახლოს ხარ, მაშინ ყვავილი წყვდიადში იხარის. მზეს შეგადარებ სიცოცხლის დედას, ნეტავ ვინ ქშობა ქალღმერთო ცოდვილსა ქვეყნად. ხელში მიჭირავს მეწმინდა ჭიქა, ქრისტეს სისხლით რომ აივსო ცისკრად. ავანთებ სანთელს, დაგლოცავ ქალღმერთს და დამდაბლებით მე შევსვავ სასმელს. ბედნიერი ვარ რომ შეგხვდი ქალო, მინდა რომ გითხრა მიყვარხარ მარო. ძალიან კარგი ლექსია. მიწერია რაღაც აზრიანი ლექსუკა გამოვიდა არა? შემდეგი როცა შენს გვერდით ვიღვიძებ დილას, გული სითბოთი მევსება იმ წამს. გიყურებ თვალებში, მივხედავ ზეცისა სინათლეს მწვანესა ალებში. მიღიმი ნაზად, მზისა რომ სხივები განათებს მრავლად. მე მენატრები ძალიან ღამით, რომ ეს თვალები დავხუჭე წამით. სული ბობოქრობს, გული ჩერდება, შენი ნახვა მე ისევ გარეჟრას მერგება. გულის წადილი გვაქვს ჩვენ ორივეს, ღმერთმა ინებოს შვილებსაც მოგვივლენს. სახლი ლამაზი, მშვიდი და მყუდრო, სადაც ფუსფუსით მიხარებ გულსო. გემრიელი გაქვს ხელები, შენი კერძები, მისი ჭამით მე ვერ უძღები. გავისეირნებთ საღამოს, სურათებს ვიღებთ ამავ დროს. ნათელი ლამაზი ქუჩები, მიყვარხარ ძახილს მე ყვირილით ვუნდები. ღამდება ისევ და მონატრება მიძირა მყისვე, დავხუჭავ თვალებს, მინდა რომ გარეჟრას ჩვენ შევხვდეთ მალე. მე მეყვარები ყოველ წამს მარი, ეს შენ გახსოვდეს მუდამ დღე ქალი. კარგი იყო. შემდეგი გარშემო ტყეში მე დავიწვები უშენოდ ცეცხლში, ჩამოწვა ნისლი დაბნელდა დღისით და აქ მდინარეც გაჩუმდა გიჟი. ვღრიალებ სახელს, დავეძებ ნათელს, რომლის სინათლით ვიპოვნი ქალღმერთს. აცივდა ისე, რომ ვიმოსები ყინვითა ძლიერ, გავანგრევ ყინულს, გავქარწყლავ ნისლსა და მაინც გიპოვი ჩემს მიჯნურ გულსა. როცა გიპოვი, მაშინ გაჩნდება ყინულს გატეხავს ვარდი თავნება, გამოვა მზე, ჩვენ მოგვცემს დღეს. ეს ის არის რა, რა ქვია ეს ის ლექსი როა რა. ჟანგმა მიწას მისამ შაქვა ეგეთება. ესე იგი გამოვა მზე, ჩვენ მოგვცემს დღეს, გარემოს მზე აცოცხლებს ბევრს, ცი სარტყელაც რომ დაგყურებს ჩვენ, მაშინ ამბორსაც მე გიძღვნი შენ. მწვანე თვალები, ზეცისა ზარები, მათი ნახვით მე უმალ დავდნები. ეს ძალიან ისეთი პრიკოლი. მოგილი აი რა აი ზუსტად ეგ არის. 27. ციდან ლამაზი წვეთები ცვივა. შენს თავს მახსენებს ეს ნოჭი წვიმა. ვიხსენებ რამეს, მთვარიან ღამეს, სიყვარულს ვეტყოდით რამდენს. მე მუდამ შენი ალერსით ვტკბები და ამ გრძნობას მე მარაჯამს ვეტრფი. მოღრუბლულ ამინდს და რომანტიკის უსაზღვრო ძახილს ამოსთქვამს გული. მიყვარს მე სუნთქვით და მის შეხებას ვერ ვადრინ მურვის. იგია სვანი დიადი ქალი და მას სახელად ურქვიათ მარი. ფარჯიანების ეს დიდი გვარი მისით ამაყობს და მუდამ დარაჯობს. მისი ტუჩები ისეთი ნაზია, რომ შეხები სამოთხეს ადვრია. მიყვარხარ სვანო და არ ვუშინდები არავის ხმალსო, შევერკინები მე ყველას, ოღონდ შენ იყო ჩემს გვერდით ღმერთოდ. არა უშინდა. 21 23 04 13. წვიმა მთელი დღე ასველებს ქალაქს. ცაზე ღრუბლები ხატავენ ნახატს, რომლის შეხედვაც გულს დასწყვეტს მრავალს. ვდგევარ მე ხიდის ქვეშ და ველოდები ჩემი ცხოვრების სიგიჟეს. ის არის ქალე, ოცნება მთვრალი და დადგა ჟამი ჩვენი შეხვედრის მარი. უცბად გამოჩნდი ჰორიზონტს მარავ, რომ დაგინახე სუნთქვაც შემეკრა კარგო. თმები ხვეული შენ გშვენის ისე, მისი შარმი მე მამუნჯებს მყისვე. მინდა აღვწერო ნაკვთები შენი, მაგრამ ქალღმერთი ხარ ნახატი გეტყვი. შემდგარ ხარ ქუსლზე და ელეგანტობის ეტალონს ვომზერ. ქალი ხარ მშვენი და მე მიყვარხარ გულიდან გეტყვი. მოგიახლოვდი შენ ჩემო ქალო, გეხუტებ გულში ჩემი ცხოვრების აზრო. დავსეირნობდით წვიმის ქვეშ ერთად და გვიხაროდა ერთურთი ქვეყნად. ავედით სახლში, ჩვენ გავშრით წამში და მუჯლუ გუნებს მივტყავდი მხარში. წავედით ბაღში, გრძნობისა ალში, სადაც მეტ რომანს დავკარგავთ წყალში. მინდა ის წამი გაქვავდეს მარად, როცა ერთად ვართ სიყვარულისა ხატად. ბრავო. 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 29 20 05 13. ჩვენი ზღაპარი. ოი, ეს ზღაპარი მახსოვს. მინდა ერთი ზღაპარი მოგიყვე. არა, არ წავიკითხო? ძალიან გრძელია ეს. კაი. კაი, წაიკითხე თუ გინდა არ გეზარება. ოი, მართლა რა უნდა. ეს სად მთავრდება? ეს ამხელა რა გაზ. უი, ამხელა ყოფილა. კაი, სხვა დროს მარტო ეს წავიკითხოთ. ხო. 31 29 06 13. მზე რომ ამოვა იღვიძებს დილა. დილით ხომ მარტო შენი. სახისა ნახვა მე მინდა. გავახელ თვალებს, შეგხედავ ქალღმერთს, რომლის ნაკვთები ჟრუანტელს მავლებს. თვალები დიდი, სამოთხის მინდორს რომ მიგიგავს იგი. ტუჩებს ვადარებ უკვდავებისა დიადსა წყაროს რომ ვეწაფები, ეს ქვისა გული ზეცა სახარობს. მინდა შევეხო შვინდისფერ ფერში შეღებილ თმებში ნაზად ჩამოყრილ დალალებს მკერდში. მე დაგიკოცნი ხელებსა, მაგ თეთრ ფითქინა მტევნებსა. შემოგეხვევი ჩაგიკრავ გულში და ჩაგჩურჩულებ. მარე მიყვარხარ ძალიან. არანაირი რითმი, მაგრამ მთავარია მიყვარხარ ძალიან. მე მიყვარხარ. ამით მორჩა. 31. მიდიხარ ხვალე დამტოვებ მარტო, არადა გულით ხომ გთხოვე რომ დარჩე შენ ჩემთან კარგო. სიყვარულს გატან უზომოდ მრავალს, ანგელოზს შევთხოვ მე ჩემსა ნატვრას. გთხოვ დაიფარო ეს ჩემი ქალი, ხიფაც არიდო ფარჯიან მარი. და რა კაი რითმაა. მშვიდობით რომ ჩახვალ ძვირფასო ჩემო, ვიცი დაჯდები ოთახსა შენსო. ჩართავ ნოუთბუქს გადაშლის სურათს და მონატრება შეგიკრავს სუნთქვას. უცებ შეგრძნება თვალი სრულდება. გულს წმინდა წყალს სიმართლეც ერგება. სინათლეც. სინათლეც ერგება. გარემო იწყენს, ფერები კრთება და მონატრებაც უფრო და უფრო ძლიერად ჩნდება. მეც ვძივარ მარტოდ და მხოლოდ შენსა ნახვასა ვნატრობ. დავდივარ იქეთ, დავდივარ აქეთ, აზრი არა აქვს, არაფერს ვამჩნევ. ჩავრთავ ვიდეოს, ვუყურებ ფოტოთა კოლაჟს, სადაც ჩვენურნი ვაჩერებთ დროსაც, წამი არ გავა, არ მომენატრო, წამი არ გავა, არ მომელანდო, წამი არ გავა, რომ არ მომინდეს შენ ჩაგეხუტო, შენთან მოვფრინდე. თითქოს მე ბრმა ვარ, თითქოს მე სხვა ვარ. არა, არ მინდა არავის ნახვა, მხოლოდ შენთან ძგერს ერთს გული ჩემი, ხოლო უშენოდ გახდება მტვერი, ხოლო უშენოდ გახდება მტვერი. გავა ოთხი დღე, ჩამოხვალ ისევ და რომ ფერები ბრუნდება მყისვე, ვიწყებთ სიცოცხლეს და ვიწყებთ სუნთქვას. ვითარ ვიგემ ჯოჯოხეთისა ლუკმა, მინდა ვისურვო რომ მუდამ შენთან, მინდა გისურვო რომ მუდამ ჩემთან. ეხლა მორჩები ამ ლექსის წერას და ბოლოს გითხრა მიყვარხარ შენ ერთი ქვეყნად. ძალიან მაგარი ლექსი არის. ყოველი სიტყვა რითმა არის. და აი ძალიან მომეწონა, აი ჩემი ფავორიტი ლექსი არის, რომელიც დავწერე. ეხლა გამახსენდა და ძალიან ასე ვთქვათ, მოხიბლული ვარ ამ ლექსით, იმიტომ რომ რითმა აზრი ერთმანეთს ემთხვევა. აპლოდისმენტები შენ. ღამე ეს ეს სხვა არის. 32 17 0 15. ღამეა წვიმს და უიმედოდ ქრის. მე მივცემი ვარ შენზე ლამაზ ფიქრს. შენი თითები ისეა ლამაზი, რომ არ ედრების არც ერთის არავის. თვალი თამარის მეფის მიგიგავს. ბრწყინავს თვალწარმტაცი ნაზად მხედველი. მუზა ხარ ჩემი სიყვარულისა. მუზა ხარ ჩემი სიხარულისა. მე გეტრფი მარად ჟამს ჩემო. ქალღმერთო ნუ მიმათავებს თვლისა არ არსად. შენ ხარ თითქოს სიცოცხლის წყარო და მე ამ წყაროს ბევრ და შევდათრი მარტო. ზუზა მუზა. მუზა ხარ ჩემი, სულსაც ქივილს და ხარობდე, მე შენით მარტო არ ღალატობდე შენ ჩემო კარგო. კაი ხო? ბრავო! 33.. თავიდან. მე შენ ძალიან. გული უშენობით ფერფლი და ქარია. შენთან განშორება არ ჩემთვის არც ჩემთვის სასჯელი, სიგაკლია. არც ჩემთვის სასჯელი და მარტოობა ან თუ სანთელი. სიბნელეში. და ეს მაინც კაი ლექსია მოსმენ. თავიდან. და ეს სანთელი ლოცვაა სულისა, თავმდაბლობით რომ ავედრებს შენსა თავსა ანგელოზს. ჩემი მასხარა. უფლის მთელი უფალს მთელი გონებით ჩემი ცხოვრებით შენ და მის სიყვარულისა ვხატავ მე სულისა სტროფებით. მინდა გიცქერდე ისევ მე თვალებში რომ ეს იხილო ოხერი გული რომ ეს ოხერი გული გაცოცხლდეს შენს გვერდით ტრფიალის ჰანგებში. მინდა გაღვიძო დილას მე შენ მიყვარხარ პირველი იყოს ეს სიტყვა იმ წამს. მინდა გაჩერდეს წამი რომ შენ ერთადერთს გიცქერდე მარი. რაღაც არა აური და აური რა ხდება? 35. შენთვის ვარ პირველი კაცი. ზე ხმამაღალი განაცხადი. შენთვის ვარ პირველი კაცი, რომელსაც მიუძღვენ ეს გული მარი. მარი? ეგრეა? ეს გული ნაზი? ნაზი. ეს გული ნაზი. კი, კი. მე ვგრძნობ სიყვარულს, უზომო სიხარულს. ვარ მე ამაყი იმით, რომ გაჭირვება ჩაგრეთ მრავალი. მიყვარხარ ძალზედ და შენი გულისთვის ცეცხლსაც რომ დავლევ. რა უბედურება. შენში დევს ის აზრი ყოველი, ვისთვისაც მე გავჩნდი ამ ქვეყნას ცოდვილი. რაღაც ჩავარდნები მქონდა ეტყობა. არ მახსოვს. ეს რა არის მე მოგილოცავ. ეს რა ხდება აქ? ვალენტინობა. ვალენტინობა 2016 წლის 14.02. ესე იგი წელს დაწერილია. აბა, ყურადღებით. მე მოგილოცავ სიყვარულის დღესა. ეს ჩემი გულიც ხომ მხოლოდ შენთვისაც გერსა. მინდა არასდროს გაქრე შენ სახეს ღიმილი, რომ გინათებდეს ბედნიერებისკენ მიმავალს გზის პირი. ვეღარასოდეს გავძლებ უშენოდ, ერთი წამიც ხომ ტანჯვაა ჩემთვის. სიცივეც უმზეოდ. მე მორჩილებით შევწრე. შევწირავ. მე მორჩილებით შევწირავ მადლობას ზეცისა მამას, რომ ანგელოზი მოვლის რომ ანგელოზი მოვლის? რა გიწერია? მოვ მივლინა? ამ ასო გაკლია, ხო? მივლინა. კაი. ესე იგი მე მორჩილებით შევწირავ მადლობას ზეცისა მამას, რომ ანგელოზი მივლინა ამ ქვეყნად მეგზურად მარად. ანუ შენ. დაფარულია შემდეგი წუთი, არ შეიცვლება წარსული წამით. მაგრამ ერთია ჭეშმარიტი რამ, რომ ვიყოთ ჩვენ მუდამ მარად, მინდა ვასრულო გრძნობისა ტექსტი. მე შენ მიყვარხარ მუდამ დღე ერთი. იცი რა არის ეს ლექსი ძალიან დაგაძალე და იმიტომ გამოვიდა ისეთი მოჯღანული. ჩემი შტერუკა ვითომ დამემშვიდობა. და რა ეს არის всё მართლა ჩვენი ლექსები? კი. მეტი არა? არა. განშორებებზე რამდენი დავწერე კაცო? და ხო წაიკითხე. ერთი მარტო. ზადა დანარჩენი არ გიწერია შენ. არა, ლეო, ყველა მიწერია. არა კლია. დრო უნიათოდ გავიდა მარი, პატიებას გთხოვ გულიდან მთვრალი. მე ვევედრები მაღალსა ღმერთსა, რომ ის გფარავდეს შენ მუდამ დღესა. ლამაზი სიტყვები, ფიქრები, წუთები, შენ სიახლოვეს ვერასდროს ვიქნები. ვით ვარ გაჩენილი მე შეცდომით, არ ვარ ღირსი მე შენი შეცნობის. სული წარვწმინდე. მეშად ვაქციე და უგუნურების მორევს ჩავთრიე. იყავ ოცნება, იყავ სინათლე გვირაბის ბოლოს ჭეშმარიტად ხარ ღმერთის სიტყვები შენამ მიწაზე გული გატკინე მრავალჯერ მარი და ამას ვინავნებ მთელი ცხოვრება სინანულითა კარგო თხოვ მაპატიო ყოველი ქცევა მე შენზე მეტი ანგელოზი არა მყოლია ამ სოფიოსა ქვეყნად. და აკლია აქ ლექსები აშკარად. აუ არ აკლია. აკლია. ლეო არ აკლია. აი ესეთი იყო ჩვენი პოეზიის საღამო. აქ შესულია რამოდენიმე. არ ვიცი, მოვიძიებთ, ვიპოვით, ვიპოვით. რა არის საპოვნელი, არაფერი არ აკლია თქო. არა აკლია. არ აკლია ლევან, განშორებაზე ბევრი წაიკითხე. არა, ერთი მარტო. ორი. ერთი. ორი. ეს ბოლო. და ეს ბოლო, აი ეს ბოლო ლექსი არა. კაი გამორთე ხო. მიყვარხარ? <laughs> გავაგრძელოთ კამათი შემდეგ.